მოგესალმებით, მეგობრებო, მე ვარ შალვა გორდეზიანი და დღევანდელ ვიდეოში საუბარი გვექნება ბოსნიის კულტურა ბადრიჯანზე, რადგან ახლოვდება ჩითილების გამოყვანის პერიოდი. შესაბამისად, ეს საკითხი, ვფიქრობ, უნდა იყოს აქტუალური. კონკრეტულად, ვისაუბრებ ჰოლანდიურ კომპანია რაიკ ცვანის ჰიბრიდზე, მილო F1-ზე. მეგობრებო, მინდა გითხრათ, ეს ისეთი კულტურაა, რომ ნებისმიერი ჯიშისა თუ ჰიბრიდის მოვლა მოყვანის კუთხით ისინი დიდად ერთმანეთისაგან არ განსხვავდება, ასე რომ რეკომენდაციები პრინციპში ყველასათვის იქნება მისაღები. მოდი ჯერ უპირველეს ყოვლისა გავეცნოთ ნილო F1-ს და მის ზოგად მახასიათებლებს. ნილო საადრეო ბადრიჯნების ჰიბრიდების სეგმენტს მიეკუთვნება, მოგრძო ცილინდრისებური ფორმის ნაყოფებით, მუქი იისფერი შეფერილობითა და თეთრი შიგთავსით, რომელსაც ახასიათებს სასიამოვნო არომატი. ერთგვაროვანი ფორმის ნაყოფები აქვს, დაახლოებით 20-25 სანტიმეტრის სიგრძისა და 5-6 სანტიმეტრის სიგანის. საშუალო მასა შეადგენს 300-400 გრამს. ეს რაც შეეხება უშუალოდ მწარმოებლის მონაცემებს. თუმცა მე მინდა გითხრათ, რომ პირადად ვიღებდი გაცილებით უფრო პატარებს, დაახლოებით სადღაც 17-18 სანტიმეტრიანებსაც. Ну, თავისთავად ცხადია, რომ მასაც 300 და 400 გრამი ნამდვილად არისო. დაახლოებით ალბათ 250 გრამს იწონიდა. გამოირჩევა მაღალ მოსავლიანობით, ეს მნიშვნელოვანი ფაქტორია, რომელიც ნილოს ახასიათებს, არიცვენს გამონაზვს და კარგად ყვავილობს. ესეც, ну, თავისთავად ცხადია, ერთ-ერთი ძლიერი ფაქტორია, თუმცა მინდა თქვა, რომ მაღალი ტემპერატურის პირობებში ისე როგორც პამიდორი, ბადრიჯანის წყვეტს, ასე ვთქვათ, გამონასყვას არ ხდება დამტვერვა ფუტკოსი, შესაბამისად ეს არ უნდა გაგვიგულდეს. გააჩნია ნაყოფის ფორმირების უნარი ვეგეტაციის მთელი პერიოდის განმავლობაში და მე პირადად მქონდა აი ესეთი შემთხვევა, როდესაც ივლისის შუა რიცხვებიდან, სადღაც ნოემბრის შუა რიცხვებამდე ვიღებდი მოსავალს. შესაძლებელია როგორც პოლიეთილენის სადგურებში, ასევე ღია გრუნტზე მისი მოყვანა. რაც შეეხება შეფუთვას, ის პროფესიონალურია, პრიალა ფუნგისებურ მასალაშია შეფუთული, რომელიც არ ატარებს არც წყალს და არც აირს. დაკრულია ქართული ანოტაცია, შეგიძლიათ შეძენის შემთხვევაში გაეცნოთ, ნახოთ და ასე შემდეგ. ვაკუუმ შეფუთვაში მოთავსებული არის 100 ცალი მარცვალი. სათესლე მასალა დამუშავებულია სპეციალური ხსნარებით, რომელიც მას აი ამ სათესლე მასალას იცავს სოკოვანი და სხვა პათოგენური ბაქტერიებისაგან, რაც ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია და არ უნდა გამომდინარე, მე პირადად მასალას არც ვალბობ, არც ვაფესვიანებ და არც საჭიროებს ამას, ვინაიდან ის უკვე დამუშავებული არის და პირდაპირ მშრალად შეგიძლიათ ჩათესოთ ჭიქებში. მეგობრებო, იმ შემთხვევაში თუ თესლები აღებული გაქვთ სახლის პირობებში, ან ნაყიდი გაქვთ ბაზარში, მაღაზიაში, ან ნაჩქარი აქვს მეზობელს ან ათესას, ნუ მოკლედ არ ხართ დარწმუნებული მის ხარისხობრივ მაჩვენებლებში, ჩემი რეკომენდაციაა, რომ აუცილებლად ჩაუტაროთ შემოწმება გაღივების ხარისხზე და შემდგომ მოახდინოთ მისი დეზინფექცია. თუ როგორ კეთდება ეს პროცედურა, ზემოთ მარჯვენა კუთხეში გამოშლება მინიშნება, გადადით, გაეცანით და შეისწავლეთ აი ეს პროცესი. ახლა ვნახოთ, თუ რა უყვარს თვითონ ბადრიჯანს ზოგადად. პირველი, ეს არის სითბო. ვინაიდან ბადრიჯანი წარმოშობით ინდოელია და ინდოეთი არის მისი სამშობლო, თავისთავად ცხადია, უყვარს თბილი ჰაერი და ამისათვის საუკეთესო პირობა არის, თუ მოწყობილი გვექნება ამისთვის ამაღლებული თბილი კლები. მეორე მნიშვნელოვანი ფაქტორი ეს არის სინათლე, მას ესაჭიროება ნათელი ფართობი, თუმცა მზის პირდაპირ დასხივება მისთვის მიუღებელი არის, არ უყვარს ესეთი ცხუნვარე მზის სხივები და არ უყვარს ქარი. რაც შეეხება კვებას, ის საკმაოდ რეაგირებს ბიოლოგიურ ნაკენებზე, ნოყიერ ნიადაგზე, სასარგებლო და ეფექტური მიკროორგანიზმებით კვებაზე და სასუქებზე. ნოტიო ადგილი, ხშირი და ზომიერი წყვა ამ კულტურისათვის ჩვეულებრივი მომენტია, როგორც უკვე აღნიშნე ინდოეთი
ნესტიანი თავის ქვეყანა არის და შესაბამისად ბადრიჯანსაც უყვარს აი ესეთი პირობები შექმნა. ამიტომ საჭირო არის რომ ნერგის გარშემო ნიადაგი იყოს მუდმივად მულჩირებული. შეფრქვევა ბიოსასუქებით და სხვადასხვა მცენარეული ექსტრაქტებით ფოთლების თანამვა ბადრიჯანისათვის საკმაოდ კომფორტულია. ზოგი ჩვენი კოლეგა თესლის წინასწარ ფაფესვიანებას მიმართავს და მერე გადააქვს გრუნჩი. მინდა გითხრათ, რომ ესეთი მიდგომა გამართლებულია, რადგან ზუსტად გვეცოდინება რა მოვიდა, რა არა მოვიდა და გარდა მაგისა გავაკეთებთ ჭიქის ნიადაგისა და ადგილის ეკონომიას, რაც ფინანსურად საკმაოდ მნიშვნელოვანი თემაა. გარდა ამისა, დაფესვიანებული თესლიდან გაცილებით სწრაფად ვითარდება ჩითილი. მოდით აი შევხედოთ ახლა განსხვავებას და დავაკვირდეთ აი ამ სურათს. მკაფიოდ ჩანს, თუ როგორ არის განვითარებული დაფესვიანებული თესლიდან მცენარე და ასევე ვხედავთ მის ალტერნატიულ ვარიანტსაც. როგორ ვიქცევით იმისათვის, რომ მოვახდინოთ თესლის დაფესვიანება? ამისათვის დეზინფიცირებული სათესლე მასალა ლაგდება ბამბის ფირფიტაზე ან ქაღალდის ხელსახორზე, შესაძლებელია გამოვიყენოთ ნაჭერიც, ვნამავთ და ზემოდან ვაფარებთ ასევე სველ დანამო ფირფიტას. შემდეგ ვათავსებთ კონტეინერში, ვაფარებთ თავსახურს ან ცელოფანს და ვდგავთ 20-30 გრადუსიან სითბოში. მინდა ყურადღება მიაქციოთ გრადუსებს რა. 20-30 გრადუსიან სითბოში თუ არის განთავსებული სათესლე მასალა, დაახლოებით აღმოცენება სჭირდება 3-5 დღე. და იმ შემთხვევაში თუ ამ ტემპერატურის დაჭერა არ შეგვიძლია, ან ვერ ვახერხებთ რომ შევინარჩუნოთ აი 20-30 გრადუსიანი სითბო, გაღივება შესაძლოა გაიწელოს 7, 10 და შეიძლება 2 კვირას კი. ამიტომ მახსოვდეს, რომ 1 გრადუსით დაბალი ტემპერატურა 1 დღით გადაგვიწევს გაღივების თემას. გაღივებული თესლები გადაგვაქვს ჭიქებში. მინდა გითხრათ, რომ ნაჩქარევი დათესვა არ არის გამართლებული. თუ ღია გრუნჩი უნდა გადავიტანოთ და არ გვაქვს სხვა საშუალება, იგივე გულისხმობ სათბურებს, ჰაერის ტემპერატურა დაახლოებით 23-25 გრადუსი მაინც უნდა იყოს. ამ დროს ნიადაგის ტემპერატურა 20 სანტიმეტრის ქვემოთ დაახლოებით 4 გრადუსიან განსხვავებას იძლევა და სადღაც 19-20 ფარგლებში მერყეობს. ასეთი პირობები, აი ესეთი კლიმატური პირობები საქართველოში ზოგ რეგიონში აპრილის ბოლოს არის, ზოგ რეგიონებში მაისის პირველ ნახევარში, ზოგ რეგიონებში შეიძლება მაისის ბოლოს. შესაბამისად, ჩითილების გამოყვანა უნდა დავიწყოთ 60 დღით ადრე, ანუ 2 თვით ადრე, ვიდრე დავიწყებთ გადარბას. ეს პერიოდი კი ემთხვევა მარტის პირველ ნახევარს ან მარტის ბოლოს ან აპრილის პირველ ნახევარს. ასე რომ თუ გვირაბ სათურები არ გაქვთ მოწყობილი, ადრე დათესვა კარგს არაფერს მოგვიტანს და მოგვიწევს გაცილებით დიდი ხნით ჭიქებში გაჩერება. ეს კი გამეთახმეთ საქმეს არ წააგდება. მეგობრებო, გრუნტი წინასწარ უნდა კონდეს მომზადებული და დეზინფიცირებული. თუ როგორ უნდა მომამზადოთ იდეალური გრუნტი, შეგიძლიათ გადახვიდეთ მინიშნებაში ზემოთ მარჯვენა კუთხეში და გაეცნოთ აი ამ პროცესს. აქვე ამ ვიდეოში ნახავთ, თუ როგორ ხდება დეზინფექცია თერმული დამუშავების მეთოდით. მე პირდაპირ მშრალ თესლებს ვთესავ ან 200 გრამიან ჭიქებში, ან 500 გრამიან ჭიქებში. თუ 200 გრამიან ჭიქებში ითესება, თავისთავად ეს თითო-თითო ხდება. იქიდან გამომდინარე, რომ ნილოს აღმოცენება გაღივების ხარისხი საკმაოდ მაღალია, დაახლოებით ეს არის 100%. ხოლო ვინც არ ხართ დარწმუნებული სათესლე მასალის აკვარგიანობაში და არ ახდენთ წინდაწინ მის გაღივებას, მაშინ 0.5 ლიტრიან ჭიქაში 2 მარცვლის ჩადებას გირჩევთ, ვინაიდან ამოსვლის შემთხვევაში თუ ორივე ამოვიდა, შეხედავთ და დააკვირდებით, რომელიც უფრო მძლავრი ენერგი იქნება, იმას დატოვებთ, მეორეს მოაშორებთ. თესლი ითესება დაახლოებით 0.5-0.7 სანტიმეტრ სიღრმეში და სწავთ ფიტოსპორინის ხსნარით.
Tito chicași da, chlobit, chutmeti, osi, miligrami, suliet, sakmari seri, am sakmistuis. E sașvale bas, bazleus, kawa activul, satesi masala, ta grunski, de oskle, ce autorul dezinfecția. Sana margamur steba, amunagare. Containeri de celupis, mohsna, arari, mizan șetromili, da, arți zednati, cuararis, mizan șetromili. Amusla, tanembaria, piruli, marcujebis, gamucenisas, chikeps. Gaut, helunuri, canatebis cuiesc, da, ahlobit, șuidi. Tris ganmulubași, ozautri, saatit. Temperatura care da cuaps, ozda sam, ozda hot graduse, da aset pirobepsi, badrjani, ar cuets elebatak, argat, imitareps, mtvane masas. Ai ase gamui ureba, samucitris, citili, da mas, argat, canutare bulia, srogoț, potrebi, aseve, heroț, Heritz, șesabamisiak, nu moglet, nergic, argatare, ceamu alibe bulin. Cicep sa usilbat unda conte sadrinajul hruledin, esimitom rom, coibisar, cuis, tros, armuhtes, cearbi, citris, cicașita groba, romelic, gamuitrus, pesuis, pobas. Pesuis, poba, ceatolit, mesari, damu, poli, scenaristis. Megubrebu, tu, teber misatuis, picrop, citilis, gamuanas, helonuri, ganatelis, gareșe, esariț, armul genelic. Panjaraze dadeba, arușuelis, sakmes, minaidan, sinatlis, intensioba, am periodisatuis, aris, alien, dabali, holo, badrijans, minimum, tutumat saatieni, ganateba, esagirueba, te esari, auxilibil, zinam, dexim, tuași, nergi, gaițeleba, ta, ce să vă neba, susti. Ეს აუცილებლად გაითვალისწინეთ. Სხვაც არმოებს კვირაში ორჯერ მეპირადად თბილ წყალში ვაზავებ ლიმუმჟავას და ისე წავ თითოეულ ჩიტილს. Ნომთელ 5 ლიტრიან მოცულობაში თითო ძირს უსხავ 30-40 მილილიტრს. Ჩიტილის კვება იწყება ორი ნამდვილი ფოთლის ამოსვლიდან. Პირველი კვება ეს არის ფეშვის სტიმულირებისთვის, ამიტომ Or, ab, carus, mjawas, pchni, vazav, petlit, tvil, scalșida, umateb, or, miligram, limon, mjawas. Meore, coeba, ezreva, da, hlebit, hutsuit, drishim, esari, sukui, azutovani, coeba, șegitliet, miset, sapuaris, snari, an balahis, nageni, an nebismeri, romulime, organuli, sasuki. Istener, sehmareban, tu animasis. Ჩამოყალიბებაში და ვეგეტაციური მასის ზრდაში. Ნებისმიერი კვება წარმოებს მორწყვის შემდეგ. Ან შეგვიძლია მეორე დღესაც ჩავატაროთ კვება, როდესაც ნიადაგი ჯერ კიდე ნოტიოარი, ნუ ეს დასაშვებია. Თითო ძირზე ვასხავთ 25-30 მილილიტრს. Ბადრიჯანს ასევე უყვარს ფოთლებიდან კვება და სტიმულირება. Ნუ თავისთავად შეფრქვევით. Ამ კუთხით 30 და ახლობით 40 მილილიტრი სითხით ვახდენ შეფრქვევას 10-15 დღის დღეში ერთხელ. Და ეს ხდება ციწოვანი ან ხახვის ექსტრაქტით. Ეს შეგიძლიათ მიაწოდოთ როგორც ცალ-ცალკე, ასევე ერთმანეთში გაზავებული. Რეცეპტი ამ ექსტრაქტების დაყენებაზე იხილეთ ვიდეოს აღწერაში ქვემოთ. Pe mucțent mus, gadadit, nahet, șeis sau let. Megubrebu, gadar conte, urdit, adre, citile subțau, iseu carvis, javit. Proporție de ucue avulișne, da, hlobit, saris, sadat, uci uzdati mililitri, dar ato agate pamas. Carvis mijava, esari, pesta, stimulatori. Achidem ca un dinare, adulat, Idans stresul situațiaz, gadarbis trosmirebu stresul situațiaz, da, garda amisa, pesta sistema, martivat, egueba, ahal garemu pirobeps, anu, martivat hteba, scenaris adaptireba, niedakta. Nu, și asta bamisat, adreve hteba, misi, canutarebas. Amishemdek, izaba, nergebis, targua, mini guira psat purepsi, an, sotamoguia nebit, ღია კრუმზე. Ну დაახლოებით განსხვავება შეიძლება იყოს 2-3 კვირა. Მე პირადად გადამახს კვირაბს სათბურებში აპრილის ბოლოს, რადგან ამ პერიოდისათვის ჯერ კიდევ არ არის აირის ტემპერატურა შესაბამისი, ანუ არ არის 28-30 გრადუსამდე.
Substrati, რომელიც უნდა ჩაეყავს ნიადაგს, დარგვისას აუცილებლად უნდა იყოს ნოყიერი, ფხვიერი და მსუბუქი. Ამისათვის უმჯობესია გამოვიყენოთ ან გადამწვარი ნაკელი, ან კომპოსტი. Ეს ორივე კარგად ატარებს სითხეს, ჟანგბადს და შესაბამისად ორივე გამოდგება. Მე თვითონ ვაწარმოებ კომპოსტს, შესაბამისად ვიყენებ ამ ორგანულ მასას. Ასევე ვიყენებ მდინარის ქვიშას ან აგროპერგლიტს. Ორივე გამოდგება იმისათვის, რომ ნიადაგი არ ჩაითქებნოს და არ გაქვავდეს. Ყოველთვის იქნება ფხვიერი და ჰაეროვანი. Თუ თქვენი ნიადაგი მძიმე თიხნარია ან ნახევრად თიხნარი, საჭიროა მისი აუცილებლად შემსუბუქება. წინააღმდეგ შემთხვევაში ნაყოფები არ იქნება კარგი ზომის, კარგი წონის და ხარისხიანი. ბუდნები, სადაც უნდა ჩარგოთ ჩითილი, უნდა შევავსოთ გადამწვარი ნაკელი და ისევ და ისევ კომპოსტით, ასევე უნდა დავამატოთ ქვიშა და კარგად გადაურიოთ მიწას. Მხოლოდ ამ შემთხვევაშია შესაძლებელი, რომ ფესვთა სისტემა კარგად განვითარდეს და ჩამოყალიბდეს მძლავრი ბუჩქი, თავისი მძლავრი ღერუთი, ნუ თავისთავად თავისი ფოთლებით. ბუდნები უნდა იყოს დაახლოებით 25 სმ სიღრმის, ხოლო განი 30 სმ დიამეტრის. ერთ ბუდნაში იყრება დაახლოებით 5 ლიტრა ორგანიკა და რამდენიმე ქვიშა. Კარგად უნდა ამოურიოთ, რომ ნაზავი თანაბრად განაწილდეს. Თუ მულჩირებული გაქვთ ფართობი, გრუნტი ისედაც იქნება ფხვიერი. Მე პირადად მულჩირებული მაქვს, თუმცა დარგვის დროს მაინც შემაქვს კომპოსტი. ბადრიჯანს უყვარს ნოყიერი ნიადაგი, ისევე როგორც კიტრს. Აი, პამიგვრისათვის შესაძლებელია ცოტა ნაკლები ნოყიერი ნიადაგიც გამოვიყენოთ. დამატებითი ორგანიკის შეტანა საშუალებას მოგცემს უფრო უკეთესი მოსავალი მივიღოთ კვადრატული მეტრიდან. ჩასარგავი ბუდნა უკვე მზად არის, ახლა დროა ჩითილები გადავიტანოთ. როგორც ხედავთ, ფესვთა სისტემა მშვენივრად გამოიყურება, ფერი კარგი აქვს, არ ეკვრის ცელოფანს და თავისთავად გადატანისას არ დაზიანდება. მეგობრებო, ჩითილი დიდი ხნით არ უნდა გავაჩეროთ დახურულ ფესვით. Როგორც კი მოუწევს დარგვის დრო, ეცადეთ რეგულად გადაიტანოთ, რადგან მერე ნიადაგთან ადაპტირება საკმაოდ დიდ დროს მოითხოვს და შეიძლება ამ დროის პერიოდში პრობლემები შეექმნას ჩითილს. ასევე დაგვიანებული გადარგვა მსხმოიარობასაც დააგვიანებს, ნაკლები იქნება მოსავალი და ხარისხიც არ იქნება მთლად ისეთი, როგორიც გვინდა. Ცხადია, ეს არავის არ გჭირდება, ამიტომ დროული გადარგვა მნიშვნელოვანია და ეს უნდა გავითვალისწინოთ. Მე არ ვამბობ, რომ ის ჩითილი, რომელიც ვთქვათ, დიდი ხანი გავაჩერეთ ჭიქაში, არ განვითარდება, არ მოისხავს, მაგრამ კიდევ ერთხელ უნდა ხაზი გაუსვა. ვერასოდეს ვერ მივიღებთ იმ შედეგს, რასაც ველოდებით აი ესეთი ჩითილით. დარგვის შემდეგ ვწყავთ ფიტოსპორინის ხსნარით, თითო ძირზე დაახლოებით 2-3 ლიტრი სითხეა საჭირო და უნდა შევეცადოთ, რომ თავიდან კარგად იყოს ნიადაგი სითხით გაჯერებული. Ამის შემდეგ ვიწყებთ მუჩირებას, ან თივით, ან ნამჯით, ან სხვა ორგანული მასით, რომელიც ხელთ გაქვთ ან რომელზედაც ხელი მიგიწვდებათ. მთავარი რომ მცენარის გარშემო ნიადაგი იყოს დაფარული. ეს საშუალებას არ მისცემს წყლის სწრაფ აუთქლებას და კომფორტულად იგრძნობს მცენარე თავს აი ესეთ ნიადაგში. ასევე ის დაიწყებს გადამუშავებას და ყოველთვის მივიღებთ ორგანულად გამდიდრებულ კვალს. მულჩა ასევე ხელს შეუწყობს ნიადაგის მიკროფლორის განვითარებას, სასარგებლო ბაქტერიების გამრავლებას და თვით ნიადაგის სტრუქტურის შენარჩუნებას. ეს აუცილებელი და მნიშვნელოვანია მცენარისათვის. მოკლედ, მულჩირებას მხოლოდ პლუსები გააჩნია და ეს აუცილებელი არის, რომ გავაკეთოთ. გამოკვებას დავიწყებთ მას შემდეგ, როცა მცენარე გაივლის ადაპტაციას, ანუ რაღაცა გარკვეული პერიოდის გადარგვიდან გარკვეული პერიოდის შემდეგ. ის უნდა შეეგუოს ნიადაგს, განუვითარდეს ფესვთა სისტემა და დაიწყოს სრულფასოვანი მუშაობა. ეს პერიოდი დაახლოებით 7-10 დღე წელდება, ამის შემდგომ შეგვიძლია მივაწოდოთ კვება. სხვათა შორის ფოთლებზე შევატყობთ, რომ
უცებ გაიარა ადაპტაცია ჩითილმა და ეს ნიშანი არის იმისა, რომ ფესვებს შეუძლია აითვისოს ნებისმიერი ელემენტი. Პირველად ტარდება აზოტოვანი კვება. Ეს არის ბალახის ნაყინი ან დაბალკონცენტრირებული ჟიჟა. Დაახლოებით 14 დღეში ვაძლევთ ფოსფორისა და კალიუმის კვებას, რომელიც მიიღება ნაცრის ნაყენით და ძმრით. Მუშა ხსნარი თითო ძირს მიეწოდება 0,5-0,8 ლიტრის ოდენობით. Ესეც გავითვალისწინოთ, რომ აქაც აუცილებელი არის ეს კვება, ნებისმიერი კვება ჩატარდეს კარგი მორწყვის შემდეგ. Ცხადია, შეიძლება გამოყენებული იყოს ორგანული სასუქებიც, რომელთა შემადგენლობაში იქნება ძირითადი ელემენტები, ეს არის აზოტი, ფოსფორი, კალიუმი, ასევე ყველა მიკროელემენტების კომპლექსი. მე ხშირად ვიყენებ ასეთ სასუქებს და მინდა გითხრათ, რომ საკმაოდ ეფექტურია, საკმაოდ კარგია. Კარგია გუმატები, ბიოაქტივი, ორგანიკა და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ეს კომპლექსი, ეს სასუქების ეს კომპლექსი შეიცავს ყველა საჭირო ელემენტს და ადვილად ეგუება მცენარე აი ესეთ კვებას. ყველა კვება, რა თქმა უნდა, ინსტრუქციის მიხედვით ტარდება. ეს თითქმის ყველა პრეპარატს ეტიკეტზე აქვს მითითებული, თუ რა რაოდენობა უნდა გაზარდეს წყალში და რა რაოდენობით უნდა მიეწოდოს მცენარეს. ასევე მითითებული არის პერიოდები, ანუ რამდენ ხანში ერთხელ შეიძლება კვების მიწოდება. ყვავილობის პერიოდში საკმაოდ ეფექტური არის ბოროგუმი, რომელიც მცენარეს ეხმარება როგორც ყვავილების შენარჩუნებაში, ასევე მის გამონასყვაში. ანუ როდესაც უკვე მიახსენს ყვავილობის პერიოდს, მე რეკომენდაციას გაგიწევთ, რომ გამოიყენოთ ბოროგუმი. მაღალი ტემპერატურის ან რადიაციის პირობებში რეკომენდირებულია დაჩრდილვა. ეს გავითვალისწინოთ, მეგობრებო, აუცილებლად. სხვათაშორის ეს საკითხი ეხება არამარტო ბადრიჯანს, არამედ ყველა კულტურას. წინარეულ შემთხვევაში არის დიდი რისკი მცენარეების დაწვის ან დამტვერვის. ანუ ასეთ პირობებში ყვავილები არ იმტვერება, ხმება და თავისთავად მერე ის ცვივა და არაფერი კარგი აქედან არ არის. როგორც კი ბუჩქი წამოიზრდება, ის საჭიროებს ფორმირებას და გასვლას. პირველი ყვავილედის გამოჩენისას ბადრიჯანი იწყებს 2 ან 3 განშტოების წარმოქმნას. Თუ დააკვირდებით, ყოველი ფოთლის ძირში იკეთებს ნამხვევებს. ისინი აუცილებლად მოსაშორებელია. ფოთოლს ჯერ არ ვეხებით, მხოლოდ ვაშორებთ ნამხვევებს. საჭიროა ყურადღებით ვიყოთ, რომ ნამხვევები დროზე მოვაშორებთ და არ გადაგვეზარდოს. მეგობრებო, ეს პროცედურა იმიტომ ტარდება, რომ ნერგმა არ დახარჯოს დიდი ენერგია ნამხვევების გაზრდაზე და მათ განვითარებაზე, არამედ მთელი ძალისხმევა გადაიტანოს ყვავილედისა და ძირითადი ფოთლების განვითარებაზე. არ გამოგჩნდეს არცერთი ნამხვევი, რომელიც ღეროსა და ფოთლებს იღებს შორის გამოდის. აი აქედან გამომდინარე, რომ არ წაიღოს დიდი ენერგია. ნამხვევების მოშორების შემდეგ ნახეთ, როგორი გასუფთავებული ბუჩქი დაგჭება, ის საკმაოდ კომპაქტურია, მშვენივრად გამოიყურება. ამის შემდეგ მცენარე დაიწყებს უფრო სწრაფ განვითარებას და ზრდას მასაში. მოეხმარება ასევე განტოტვის სწრაფ ფორმირებას. ყვავილედის გაშლას და ნაყოფის დროულ გამონასყვას უწყობს ასევე აი ესეთი გასვლითი პროცესები. ასე მივიღებთ იმ შედეგს, რასაც ველოდებით. უხვი, მსხმოიარობა და კარგი ზომის ნაყოფები, რომელიც, ნუ, როგორც რეკომენდაციაში გვაძლევს წარმოებული 300-400 გრამს უნდა იწოლდეს. იმისათვის, რომ მივიღოთ წარმოებლის მიერ მითითებული რაოდენობა და წონები, ყველა ეს პროცედურა უნდა იყოს ჩატარებული ზედმიწევნით. როდესაც მოხდება განშტოებების ჩამოყალიბება, საჭიროა მისი ქვემოთ ფოთლების შეცვლა. ასევე რეკომენდებულია განშტოების ადგილას ყვავილის მოცილებას. ამას ზოგი გვირგვინის ყვავილსაც უწოდებს. ეს პროცედურა უფრო მეტი ყვავილების ჩამოყალიბების საშუალებას მისცემს მცენარის შემდგომში. ანუ თუ ჩვენ მოვაცილებთ აი ამ განშტოებაში არსებულ პირველ ყვავილს, შემდგომ და არ დახარჯავს ენერგიას მცენარე ამ ყვავილის
გამონასკვნაში მის ფორმირებაში და ნაყოფის ზრდაში, შესაბამისად იმ განშტოებებზე წარმოიქმნება უფრო მეტი ყვავილები და უფრო მეტი ნაყოფი. ამიტომ ესეც გავითვალისწინოთ. რა შეეხება სოკოვან დაავადებებთან ბრძოლის მეთოდებს, პრევენციის მიზნით ფოთლები, ღეროები და ნიადაგიც იწვევა ფიტოსპორინტ ან ტრიქოდერმის შემცველი პრეპარატებით. ეს უნდა მოხდეს მონაცვლეობით. 5 გრამი ფხვნილი იხსნება 10 ლიტრ წყალში, ვაყოვნებთ დაახლოებით 1-2 საათი და ვიწყებთ შემდგომ დამუშავებას. პროცედურა მეორდება ყოველ 7-10 დღეში. იმ შემთხვევაში, მეგობრებო, თუ ამ პროცესის ჩატარების შემდგომ ან წვიმა წამოვიდა, ან ნალექების რაღაცა გარკვეული რაოდენობა გაგრძელდა, მაშინ აუცილებელი არის, რომ შეფრქვევა განმეორდეს და გაცილებით უფრო ხანმოკლე პერიოდში, უკვე 7-10 დღეში კი არა, არამედ 5 დღეში ერთხელ მაინც. Ну, დაახლოებით სადღაც 1-10 ორი კვირის განმავლობაში, 10 დღე ორი კვირის განმავლობაში. რა შეეხება მავნებლებთან ბრძოლას, საკმაოდ ეფექტური არის შემდეგი ბიო ინსექტიციდები, როგორიც არის ფიტოვერმი, დემოლუშენი, ლეპიდინი, ნიმიზეთი და ასე შემდეგ. ესენი არის ორგანული ბიოლოგიური პრეპარატები და სასურველი არის მათი გამოყენება. ასევე მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ ეს პრეპარატები უნდა მონაცვლეობით გამოვიყენოთ, რადგან ხშირ შემთხვევაში მავნებელს აქვს თვისება შეეგუოს ამ თუ იმ პრეპარატს და შემდგომ მისი შესხურებით ვერ მივიღებთ დადებით შედეგს. აი ესეთი წამლობები აუცილებელია ჩატარდეს ყოველ 10-14 დღეს. მეგობრებო, მოკლედ ეს იყო რაც ბადრიჯანთან დაკავშირებით მინდოდა თქვენთვის მეთქვა. თუ კითხვები გექნებათ, მომწერეთ კომენტარებში, მე სიამოვნებით გაგცემთ პასუხს. დროებით, მომავალ შეხვედრამდე.